ყველა ministri მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ კანონმდებლების კითხვებს უპასუხოს და საზოგადოებას ანგარიში ჩააბაროს. ასე აფასებენ სამთავრობო საათის შედეგებს პარლამენტში მიწვეული ministrები. დადებით შედეგზე და დემოკრატიის განვითარებას უსვამენ ხას უმრავლესობის წევრები. მათგან განსხვავებით ministrების პასუხები უკმაყოფილოები არიან უმცირესობის წარმომადგენლები. შეგახსენებთ, სამთავრობო საათზე 4 საათის განმავლობაში დეპუტატების კითხვებს 4 ministri, ვანო მერაბიშვილი, დიმიტრი შაშკინი, ნიკოლო ზრურუა და ხათუნა კალმახელიძე პასუხობდნენ. Процеси არის ჯანმრთელი პროცესი, ძალიან საჭირო დემოკრატიული სახელმწიფოსთვის და ზოგადად პოლიტიკური სისტემისთვის. ეს ჩვეულებრივი ამბავი ამაში განსაკუთრებული არა, სენსაციონალიზმი ამაში არ უნდა ვეძებოთ, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა ჩვეულებრივი, ნებისმიერი მთავრობა უნდა მიეჩვიოს იმას, რომ ანგარიშვალდებულია პარლამენტთან. როდესაც ადამიანი და პოლიტიკური ძალა, პოლიტიკური ფრაქცია აწყობს სამთავრობო საათს, ის გაცილებით უფრო მეტად უნდა იყოს მომზიდებული იმ დებატებისათვის, რომელიც შემდგომ იმართება. დღეს ძალიან თვალნათლივ დადასტურდა ერთის მხრივ მინისტრების კვალიფიკაცია, მეორე მხრივ კი ამ შეკითხების დამსმელთა ძალიან დაბალი მომზადების დონე, რაც არის სამწუხარო, იმიტომ რომ ვფიქრობ ასეთი დაბალი დონე ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების ზოგადად დემოკრატიზაციის პროცესს არ უწყობს ხელს. ზოგადად მე მგონია, რომ პარლამენტი უნდა იყოს ერთიანი, როცა მინისტრებს იბარებს სამთავრობო საათზე. ძალიან ცუდია, რომ მინისტრების პირის მოწმენით იყვნენ დაკავებული როგორც წესი უმრავლესობის წევრები, მაშინ როცა ჩვენ ყველას ერთად უნდა მოგვეთხოვა კონკრეტულ შეთხოვნებზე, კონკრეტულ გაუთვალისწინებელ თუ გათვალისწინებულ დარღვევებზე, რომელიც ხდება კონკრეტულ სამინისტროებში.